ძმებო, დებო, მოგესალმებით სახამომშვიდობისა. ვადიდოთ უფალი მშვიდობიან საღამოს გისურვებთ. მშვიდობიან ორშაბათს. მადლობა ღმერთო ჩვენი სახელით, რომ ალამაზებს ცხოვრებას შენ სასწაულ მშვენიერ გარემოს. მადლობა მზეო სითბოსთვის და რომ გვავსებ შენი მჭრეტელი სხივებით, სიცოცხლით, მადლით და ნათებით. ზეო მადლობა, მადლობა მთვარეო, იდუმალში შენსას მადლობა, გარდა მავალი ნათები, დაკლებით, მატებით, დროში მადლობა შენ, მადლობა ქარო, გაიყოლე დარდი ჩემი, როგორც მოგესურვება ისე მოქმედებ, არჩევ კარგს ავს ნაწილაკებად, წმენდა ასუფთავებ გარემოს, შიდ ჰავას გრიგალად ხარ ამისთვის მადლობა, მადლობა ცეცხლო ფერისთვის, თბილად გიზგიზებ, იცი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ, ალო მადლობა, წყალო მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გზნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის მადლობა წყალო, მადლობო დედა მიწავ, რომ გამყარდი ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა მიწავ თესლზე, მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე მადლობა შენ. სურმელად გვეფხვევა შენი ნაყოფი, იმედი გვეძლევა, მადლობა, მადლობა მიწავ, მადლობა მზეო, მადლობა ქარო, მადლობა მთვარე ხარ, მადლობა მიწავ დედა, მადლობა. მშვიდობიანი საღამო ძმებო და დებო, შეგვეციოს უფალი, მამა, დედა, სული წმინდა, ღმერთმა გაგვაერთიანოს და მხოლოდ ლოცვა თუ ერთმანეთში სიყვარულს განაგზობს. ღმერთო, გვაპატიე ჩვენი შესოდებანი შვილების გამო, მიიღე ჩვენი ლოცვები. ფსალმუნი პირველი. ნეტარ არც კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა, არამედ სჯულსა უფლისას არს ნება იმისი და სჯულსა მისას რახავ იგი დღე და ღამე, და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსა დინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისი არა დასვივენ და ყოველივე რა იცაყოს წარემართოს მას, არა ესრე უხრთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა, ამისთვის არა აღდგენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. გვაპატიე უფალო ჩვენი შეწოდებანი მართალ გზაზე დააყენე ჩვენი ერი, შენსკენ მოაბრუნე სიყვარულისკენ მოთმინებისკენ. გვაპატიე ღმერთო, შეგვინდე უფალო. ფსალმუნი მესამე, ძმებო და დებო. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალნი აღდგეს ჩვენზე და მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა არა არ ცხოვრებაი ღმრთისა მიერ მისისა. ხოლო შენ ღმერთო მწე ჩემ და ხარ, დიდება ჩემ და დასამაღლებელ თავისა ჩემისა, ხმითა ჩემითა უფლისა მიმართ ღაღად ყავ და შესმა ჩემი მთით წმინდით მისი. მე დავწევ და დავიძინე და განვიღზე რამე თუ უფალი წე მეყო მე. არა შემეშინოს მე ბევრაულისაგან ერისა, რომელთა იგი გარე მომიცვეს მე. აღდე უფალო, გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი გვემტერნეს ჩვენ ამაოს. კბილნი სოდვილთანი შენ შეჰმუსრენ ღმერთო, შენი არ ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არც კურთხევაი შენი. გვაკურთხე ღმერთო ერი შენი. საზრდო ვარ შენი გვაპატიე უფალო, შეგვინდე, გაგვაერთიანე უფალო. ფსალმუნი მეექვსე ძმებოდა დებო უფალო, ნუ გულის ყრომითა შენითა გვამხელ, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი, გვიწყალე ღმერთო, რამე თუ უძლურნი ვართ, განკურნე უფალო, რამე თუ შეგვიწრწუნდა ძვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრე მდის. მოიქეც უფალო, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობისა შენისასა, რამე თუ არა არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ. ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიარო შენ, დავშვერით სულ თქუმითა ჩვენითა, დავბანოთ მარადღა მეცხედარი ჩვენი, ცრემლითა ჩვენითა სარეცელი დავალტოთ, განდრიცხდა გულისწყრომითა თვალი, განკუფთით ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველი მოქმედნი უიჯულოებისანი, რამე თუ შესმა ღმერთსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა, რცხვენოდენ და შეწუნდნენ ყოველი მტერნი ჩვენი, მათ უკუნ იქნე და რცხვენოდენ ფრიად და სთუად. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ათ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და უფალო ღმერთო ჩვენო. ფსალმუნი მერვე. ვითარ საკვირველ არს სახელი შენი, ყოველსა ქვეყანასა ზედა, რამე თუ ამაღლდა დიდად, შვენიერებაი შენი ზესკნელს ცათა, პირითა ყრმათა, ჩვილთა მწოვართაითა, დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათა. რაითამსა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი, რამე თუ ვიხილენით ცანი, ქმნულნი თითა შენთანი, მთოვარი და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნენ, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას, დააკლე იგი მცირად რამე ანგელოსთა, დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ყავ იგი და დაადგინ იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დამორჩილე ქვეშე ფერხთა. ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცე და პირუტყვნი, ველისანი, ფრინველნი, ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ზღვათასა. ღმერთო, ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი, ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აც და მარადი და უკუნითი უკუნისამდე ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და ვიდრემდის ღმერთო, ვიდრემდის დაგვივიწყებ სრულიად. ფსალმუნი 12. ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, ვიდრე ვისთვის დავიხნეს რახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე, ვიდრე მთის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმინ ჩვენი ღმერთო ჩვენო, განანათლენ თვალნი ჩვენი, ნუ უკუე დავიძინო სიკუდით, ნუ სადაც ხვას მტერმან, მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ხოლო წყალობასა შენსა ვესავთ ღმერთო, იხარებდეს გული მაცხოვარებითა შენითა, უგალობდე უფალსა კეთილის ყოფილსა და ვაქებდეთ სახელსა ღვთისა მაღლისასა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ფსალმუნი მე-14. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენსა, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდეს უბიწოდ და იქ მოდის სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრება იმახლობელთა მის და ზედა არა მოიღო, შეურაცხ არს მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშ და უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუცოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერსლი მისი არა მისა, აღნადგინება და ქრთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარად ჟამს. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალჟამიე. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და, შენ უფალო შენ, დიდება შენ და. ლოცვაი მეფისა, ისმინე ღმერთო სიმართლისა, მოხედენ ვედრებასა, ყურად იღე ლოცვისა ჩვენისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა, პირით შენით განმართლებაი, გამოვედინ და თვალთა ჩვენთა იხილენ სიწრფოებაი, გამოსადე გული, განიხილე ღამე, გამომაპყურვე მე და რა იპოვა ჩემთანა სიცრუე, რაითა არა იტყოდეს პირი ჩემი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთა ისა, დავიცვენ გზანი ფიცხელნი, დამტკიცენ ფერხნი, ალაქთა შენთა ღმერთო, რაითა არა შემიბრკუმენ სულვანი, მე ღაღად ვყავ, რამე თუ ისმინე ჩემი ღმერთო, მოყავ ჩემ და ყური შენი, და ისმინე სიტყვათა ჩემთაი, საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა ღვთომთაგან, მარჯვენ ისა შენისათა, და მიცე უფალო ვითრასა გუგაი თვალისაი, და საფარველსა ფრთეთა შენთასა დამიფარე. პირისაგან უხრთო თაისა, რომელი მაჭირვებდეს, მტერთა ჩემთა სული ჩემი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს. პირი მათ იტყოდა ამ პარტავნებასა, განმაგდეს და აწესერა მომიცვეს მე, თვალნი მათნი ყვნეს დადრეკილ ქვეყანად. შემრაცხეს მე ვითარცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითართა ლეკვი ლომისაი იყოფები რაი ფარულთა აღდეკ უფალო უსწრვე მათ და დააბკოლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი ქართველთა უხთოთაგან מחვილითა შენითა მტერთაგან ხელისა შენისათა უფალო მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მათსა და საიდუმლოთა შენთაგან რამე თუ აღივსო მუცელი მათი განძღე შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათთა ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა განძღეთ გამოჩინებასა დიდებისა შენისასა ღმერთო დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აც და მარადის და მრავალჟამიერ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და შენ უფალო, დიდება შენ და. უფალმა მწყსოს ჩვენ და ჩვენ არა იგვაკლდეს. ფსალმონი 22. ადგილსა მწვანმილსა დაგვამკვიდრე ღმერთო, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგზარდე უფალო, მოაქციე სული ჩვენი და გვიძღოდე ჩვენ გზათა სიმართლისათა სახელისა შენისასა, ვიდოდი დღათუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ჩვენ ბოროტისაგან, რამე თუ შენ ჩვენთანა ხარ, კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამას ნუგეშინის გცეს, გამგზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დაგვათრო, ვითარცა ურწყულმან წყალობაი შენი ღმერთო, თანამავალ გვეყავ ჩვენ ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისათა, დამკვიდრებად ჩვენსა სახელსა, ღვთისასა განგრძობასა დღეთასა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აცა და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ფსალმუნი გოდება 51. რადმე იქადინ უკეთურებითა ძლიერი უსჯულოებასა მარად დღე, სისრუესა ზრახავს ენაი შენი, ვითარცა მახვილი აღლესულ ჰყავ შენ ზაკვაი, შეიყვარე სიბოროტე უფროი სახიერებისა და სიცრუე უფროი სიმართლისა სიტყვისა, შეიყვარე შენ ყოველი სიტყვაი დაქცევისაი და ენაი მზაკვარი, ამისთვის დაგამხო შენ ღმერთმან სრულიად, აღფხურას და განგხადო შენ საყოფელთაგან შენთა და ძირნი შენი ქვეყანი ცხოველთაით, იხილონ მართალთა და შეეშინოს და მასე და იცინოდიან და თქვან, აჰა, ესე რა კაცი, რომელმან არაყო ღმერთი მწე მისა, არამედ ესვიდა იგი სიმრავლესა სიმდიდრისა მისისასა და განძლიერდა იგი ამაოებითა თვისითა. ხოლო ჩვენ ვითარცა ზეთისხილი ნაყოფიერი სახლსა უფლისასა ვართ, ვესავთ ჩვენ წყალობასა ღრმთისასა მარადჟამს, აღიაროთ შენ ღმერთო, რამე თუ ჰყავ და დაუთმოთ სახელსა შენსა, რამე თუ ტკბილ არ წინაშე წმინდათა შენთა. ამინ. ძმებო და დებო ვთქვათ 10 მცნება, მცნება პირველი, მე ვარ უფალი, ღმერთი შენი, და არა იყვნენ შენ და ღმერთნი უცხონი ჩემსა გარეშე. მეორე არ ჰქმნე თავისა შენისა კერპი, არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არც საათაში ნაზე და რაოდენი არც ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არის წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. მესამე არა მოიღო სახელი ღვთისა, უფლისა შენისა, ამაოსა. ზედა მეოთხე მოიხსენე დღე იგი შაბათაი და წმინდა ყავ, ექვს დღე იქმოდე და ქვენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე შაბათი არს უფლისა შენისა ღმრთისა. მეხუთე პატივეც მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილ გეყო შენ და დღე გრძელიყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე არა კაცკლა, მეშვიდე არა იმრუშო, მერვე არა იპარო, მეცხრე არა ცილის წამო მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუითა. მეათე არა გული გითქუმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქუმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არცა ყოველი რა იყოს მოყვასისა, არა გული გითქუმიდეს. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდას და სულსა. ფაც და მარადის და უგუნიტი უგუნისამდე ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და შენ უფალო, დიდება შენ და. შეისმინე ღმერთო ვედრებისა ჩვენისა. ფსალმუნი მე-60. მოხედენ ლოცვასა ჩვენსა, კიდითგან ქვეყანისაით შენთა ღაღად ვყავ, მოწყინებასა გულისა ჩემისასა, კლდესა ზედა ამამაღლე, მიზღოდე ღმერთო და იყავ ჩემ და სასო, გოდოლ მტკიცე წინაშე პირსა მტრისასა, დავიმკვიდრო საყოფელთა შენთა მარადჟამს, დავეფარო საფარველსა ფრთეთა შენთასა, რამე თუ შენ ღმერთმან ისმინე ლოცვათა ჩემთაი და ეს მკვიდრობაი მოშიშდა სახელისა შენისა, დღითი დღე შეზინე მეუფესა წელიწადნი მისთი, მიდღებდნენ ნათესავითი ნათესავად, დაადგრების მარაჟამ წინაშე ღვთისა, წყალობაი და ჭეშმარიტებაი მისი, ვინ გამოიძიოს იგი, ესრეთ უგალობდეთ სახელსა ღვთისა მარაჟამს და მიქცნეთ ჩვენ ლოცვანი ჩვენი დღითი დღე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ფაცა და მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და შენ უფალო, დიდება შენ და. ღმერთო გვიწყალენ უფალო და გვაკურთხე ჩვენ. ფსალმუნი 66. გამოაჩინე პირი შენი ჩვენზე და გვიწყალე ღმერთო ჩვენ. ცნობად ქვეყანასა ზედა გზაი შენი და ყოველსა თესლებსა შორის მაცხოვრებაი შენი. აღიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღიარებდი შენ ერნი ყოველნი, მხიარულ იყვნენ და იხარებდნენ თესლნი, რამე თუ განსაჯნე ერნი სიწრფოებით და თესლებსა ქვეყანასა ზედა უძღოდი. აღგიარებდნენ შენ ერნი ღმერთო, აღგიარებდი შენ ერნი ყოველნი, ქვეყანა მან გამოსა ნაყოფი თვისი, გვაკურთხე ჩვენ ღმერთო, ღმერთო ჩვენო, გვაკურთხე ჩვენ ღმერთო და ეშინოდნენ შენგან ყოველთა კიდეთა ქვეყანისათა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აცდმარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. შენ უფალო დიდება შენ და უფალო დიდება შენ და. ღაღადებდით ღმერთსა ყოველნი ქვეყანაი. ფსალმონი 99. ჰმოვნებდით უფალსა სიხარულით, შევიდოდეთ მის წინაშე მხიარულებით და უწყოდეთ რამე თუ იგი თავადი არს უფალი ღმერთი, მან შეგვუქმნა ჩვენ და არა ჩვენ, ხოლო ჩვენ ვართ ერი მისი და ცხოვარნი სამწყსოისა მისისანი. შევიდოდეთ ბჭეთა მის და აღსარებითა და ეზოთა მის და გალობითა, აღუვარებდით მას და ვაქებდეთ სახელსა ღვთისა, რამე თუ ტკბილ არს უფალი და მარად ჟამს არც წყალობაი და თესლითი თესლამდე არს ჭეშმარიტებაი მისი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აცდმარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. უგალობდით უფალსა ყოველნი თესლები და აქებდეთ მას ყოველი ერი, რამე თუ განძლიერდა ჩვენზე და წყალობაი მისი და ჭეშმარიტებაი უფლისაი ჰგის უკუნისამდე. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აცდმარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. აქა აკურთხებდეთ უფალსა ყოველნი ღვთისანი, რომელნიც დგათ სახლსა უფლისასა ეზოთა სახლისა ღვთისა ჩვენისათა, ღამესა აღიპყრენით ხელნი თქვენი წმინდათ მიმართ და აკურთხებდით უფალსა. გაკურთხო შენ ღმერთმან სიონით, რომელმან ქმნა ცანი და ქვეყანაი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აცდმარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ალელუია. აღუვარებდით უფალსა, რამე თუ კეთილ, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. ფსალმუნი 135. აღუვარებდით ღმერთსა ღმერთთასა, რამე თუ მარად ჟამს არს წყალობაი მისი. აღუვარებდით უფალსა უფალთასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, რომელმან ქმნა საკვირველნი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, რომელმან ქმნა ცანი გულისხმის ყოფით, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, რომელმან დაამტკიცა ქვეყანა წყალთა ზედა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, რომელმან ქმნა ნათელნი დიდიდნი მხოლოდ მან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, მზე ფლობელა დღისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, მთვარე და ვარსკვლავები ხელმწიფება ღამისა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. სამკვიდრებლად საქართველოსა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, რამე თუ სიმდაბლესა შინა ჩვენსა, მოგვიხსენა ჩვენ ღმერთმან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი და გვიხსნა ჩვენ მტერთა ჩვენთაგან, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, რომელმან მოსის საზრდელი ყოველსა ხორციელსა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი, აღუვარებდით ღმერთსა ცათასა, რამე თუ მარად ჟამს არ წყალობაი მისი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აცდა მარადის და უგუნითი უგუნისა დე ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. აქებდით ღმერთსა წმინდათა შორის მისთა, აქებდით მას სამყაროითა ძილისა მისი საითა, აქებდით მას ძლიერებითა მისითა, აქებდით მას მრავლითა სიმდიდრითა მისითა, აქებდით მას ხმითა ნესტვისაითა, აქებდით მას ფსალმუნითა და ებნითა, აქებდით მას ბობღნითა და წყობრითა, აქებდით მას ძნობითა და ორღანოითა, აქებდით მას წინწილითა კეთილის ხმითა, აქებდით მას წინწილითა ღაღადებისაითა, ყოველი სული აქებდით უფალსა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. აცდა მარადის და უგუნითი უგუნისამდე ამინ. დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ძმებო დადებო, დროებით დაგემშვიდობებით, ეს ლოცვა შემოგთავაზებთ კიდევ, დიდება უფალს. მამაო ჩვენო, რომელიც ახარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, ეგრეცა ქვეყანასა ზედა. პური ჩვენი არსობისა მოგვე ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა ღმერთო, არამედ გვიხსენ ჩვენ ბოროტისაგან. რამე თუ შენია სუფევა, ძალი და დიდება.